Yeah, it is in the house. Yeah, yeah. Hip hop is ჩემს ვენებში. Yeah, Hip hop is ჩემს ვენებში. Მე შემიძლია დაგანახო სამყარო. სხვადასხვა ფერებში, მერე რა რომ გავიზარდე საზოგადოების დაბალ ფენებში. ჰიპ-ჰოპია ჩემს ვენებში, ვიკვებები თქვენი ყურადღებით დამემშია. ლირიკული ინფექცია ცაერშია, ჩვენ დავარღვიეთ სიჩუმე და ქუთაისის ფეხზე დგას. Yo, უფლებას მივცემ თავს, გასაუბრო იმდენი რამდენი სათქმელიც მაქვს, და თუ ვერ გაიგებ ჯანდაბას ბიტებს, აზრის ჩემი ხმა და მე ვატარებ ფინტებს, გაწვდი ლირიკას რამდენსა ჩემი გონება იტევს. ჩემთვის ბევრ ამეს ნიშნავს ეს სიმღერა, და ვინც ამის ფონზე თავს აქნევს, მე მათი მჯერა სათქმელს ვამბობ ისევ ჩემებურად, ვაკეთებ საქმეს ძველებურად, შემომხედე და მიხვდები რომ ეს სხვა არ მინდა, ვადგავარ გზას რომელზეც ვიდექი თავიდან, და მომიყვანა დღემდე, და მე თუ არა ჩემს ჰიპ-ჰოპს მაინც ende ხელები მაღლა და მაღლა არ გაჩერდე არავის არ ვაბეზებ თავს ჩემი ლირიკით პირიქით გავდივარ პონს მართალი სიტყვის თქმით ხოდა თუ გჯერა ჩემი ამაზე უკეთესად დღეს ვერ გაგართოს ვერაფერი ჰიპ-ჰოპი ჩემს ვენებში მე შემიძლია დაგანახო სამყარო სხვადასხვა ფერებში მერე რა რომ გავიზარდე საზოგადოების დაბალ ფენებში ჰიპ-ჰოპია ჩემს ვენებში ვიკვებები თქვენი ყურადღებით დამემშია ლირიკული ინფექცია ცაერშია ჩვენ დავარღვიეთ სიჩუმე და ქუთაისის ფეხზე დგას ეჭვგარეშია